მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ დღევანდელ ვიდეოში ვიწერთ Minecraft Survival-ის ერთი დღიდან 100 დღემდე გადარჩენას მეოთხე ეპიზოდს. წინა ეპიზოდში რეებიც გავაკეთეთ, იმედია გახსოვთ, მაგრამ ცოტა სახლს რაღაცები შევმატე. ასევე გავაკეთეთ აი ეს, რომელიც მშვენივრად მუშაობს. რკინები არ მაქვს და აი ეს უნდა გამოვასწოროთ დღეს. იმიტომ რომ რა მოხდა გარტყმაში არა ვარ. ასე რომ მოდი ეხლა წავიდეთ და მოვჭრათ ხეები ბოლომდე. სანამ efficiency 2 არაფერი არ არის რომ დამეკარგოს. ვთქვა და ახალ ნაჯახს გავაკეთებ დღევანდელ ეპიზოდში. წესით ეს ხეები მეყოფა, ახლა კიდე წავიდეთ და კაცრები მჭირდება. კაი, მოდი ერთი crafting table-ი აქ დავდგათ. კვერცხი გავტეხოთ. კაი, აქ არ უნდა. ახლა კიდევ მოდი დავდგათ ეს, აუ, ჯანდაბა. ესე, ესე, ესე. ესე და ვაიმე. ნერვები მეშლება უბრალოდ ხალ ამაზე. აი ესე. კაი, ავკრიფოთ ახლა ესენი და მოდი აი ესე და ახლა კიდევ დავალაგოთ ეს. და აქ რაღაც ვაიმე, მე რამდენიჯერ ჩამოვარდი, უკვე რთვლა ამერია. და ჯანდაბა დაღამდა, მაგრამ არა უშავს. ჩვენ დაღამება არაფერსაც არ გვიწყვეტავს. აი ესე. ახლა აქაც დავდგათ, ეხლა ეს უნდა შემოვღობო. აი ესე და ჩვენი სახლი დამთავრებული არის. რამდენს ვპიდობ შენ? კი, დააკვდო. ოპა, გრას ბლოკიც მომცა, რაც კაია. კაი, ender pearl-ებს მოდი ამას შევინახავ და დღევანდელ ეპიზოდში უბრალოდ ცოტა პატარა ეპიზოდი გვექნება რა. ასევე აქ გავაკეთე წინა ეპიზოდი უნდა ჩამეწერა, მაგრამ არ ჩავწერე. და უბრალოდ ჩემთვის გავაკეთე. აქ ხო ეს ყვავილები გავაკეთე, აქ კიდე ძაღლებისთვის შესასვლელი, რომელიც ჩემთვისაც კარგი არის. აქ subscribe წერია და ასევე გამოიწერეთ არხი, არ დაგაიზაროთ. აქ რო შევალთ, ჩვენი სახლი არის. ხო, აი ესევე წინა დღეს, როდესაც ვთამაშობდი, აი ეს დისკი გავაძრე. ის მოვკალე, რა ქვია, მტირალა და ეს დისკი გავაძრე და ნახეთ. ძალიან საშიში ხმები აქვს. მოდი გამოვვრთოთ. ძალიან ცოტა ხმა გვაქვს, არ გვინდა. და ეს დავაყენოთ აი ესე. ამ მომენტიდან უკვე ნეზერში გადავედი, რისი შემდეგადაც ნეზერის გამოკვლევა დავიწყე. უბრალოდ გოლდი ვაჩუქე. აი ჯანდაბა. აჰა, ბრატ. აიღე. დაგაჯერებთ. აი ეს. ესეც როგორი უყურებს. ბიჭი. კარგი. უბრალოდ პატარა დავატრეიდოთ და მეტი არაფერი არ გვინდა. ისრები კაია. ისრები კაია. ჯანდაბა, ტყავი რა ჯანდაბაში მჭირდება. მაგრამ დაატრეიდოთ. აი ისრები მჭირდება, კი ბატონო, მჭირდება ისრები. ისრები შემიძლია აქედან ვიშოვო და ტყავიც. რაც კაი არის ჩემი აზრით. Crying Obsidian მშვენიერი. მჭირდება დეკორაციებისთვის. აჰა. აჰა, ესე. კვარციც მომცა. კაი, მტირალა არავინ რო არ ჩანს. ვაიმე, ამ გრაველით დამტანჯა. ობსიდიანი, მშვენიერი. ოპა! რამდენი რკინის ნატეხი დაუყრია ეს? ჯანდაბა.. კაი, მოდი ახლა შევინახოთ ზედმეტობები. ამ გრას ვილაპარეთ, ამ ეს, კაი. ამ შევინახოთ ეს და 1000. კაი, ჩავხტეთ ახლა და ვნახოთ რეები არის. აი ეს. აუ, ჯანდაბა, ერთი ნივთი დამჭა. კარგი. აი იცი რა. კაი, წავედი. ჩემს სახლში გადავიდეთ ეხლა და დავახარისხოთ ყველაფერი რაც მოქცეს. ასევე მინდა რომ იქეთ ენდერმენების ბაიომშიც წავიდე, რომ ენდერპერლები ვიშოვო. იმიტომ რომ მჭირდება. ხო, ასევე შევეცდები, რომ 100 დღის განმავლობაში ენდერ დრაკონი მაინც მოვკლა. ოღონდ ჩემს ცხოვრებაში, survival-ში შეიძლება პირველად იყოს ენდერ დრაკონის მოკვლა. თუ მოვკალით ოღონდ ჯერ. არ ვისაუბროთ წინასწარ, იმიტომ რომ შეიძლება აქეთ მომკლავს მაგან. აუ, ეხლა განა ჩაქვრება ძვი. კაი, ანუ ეს გავიხსნით, და გავაკეთო რკინა. სამი რკინა მეტია რა. ჯანდაბა. საპურს გავაკეთებ. კაი, ჩავიდეთ ეხლა და დავახარისხოთ ყველაფერი, რაც კი მოგვცეს. აქ დავყრი ყველაფერს. ჯანდაბა. ერთი რაღაცა მაინც უნდა გადავაგდო, რომ აი. დავიღალე ხალხო. ჯანდაბა რა, ჯანდაბა. კაი, დავყაროთ. აი ესე. კაი, ახლა აუ, ჯანდაბა. მომეცი ჩემი ქისა. აი ესე. აი ესე. კაი, ეხა ამაში ჩავდებ. ამაში და ამაში. და უბრალოდ გადავაგდებ. კაი, ახლა კიდე ჩავყაროთ. ოპს, ესენი, ესენი, ეს. რასაც კი ავიღებთ, ჩავყაროთ. ეს ასევე crying obsidian-ი, ესეც, რა თქმა უნდა. ასე ტირილას თვალიც მაქვს. კი არა, ცრემლი. კაი, ამ ენდერპერლს დავიკავებ. და სად არის ჩემი ქისები? ესე გადავაწყობ და ესე. არა, პირიქით. აი ესე. კაი, სადღაც კიდე მქონდა ერთი ქისა. მოდი ეგეც ავიღოთ. აი, ერთი კი არა, ორიც არის მაგ. მოდი დავყაროთ და ვნახოთ რეები გადის. გარედან მოდის. კაი, ეხა ჩვენი ქისიდან შევინახოთ ეს, მოიცადე. ეჰემ. ხო ქისა მომიცი, კი ბატონო. ეს ჯანდაბა. და გადმოვიტანეთ. მოვყაროთ ყველაფერი, რაც კი არის აქ. კარგი, ახლა ეს გადავდოთ და დავახარისხოთ კიდევ. დახარისხება რა, უბრალოდ ჩავყარი. მეტი არაფერი. კაი. ჩაყრა, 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 ჩაყრა. ჩაყრა. ჩავყაროთ. ესე ჩავყაროთ. ცეცხლისხმა რატო არის? ჯანდაბა ლავა წვავს იქაურობას. ჯანდაბა, გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. არა! ჯანდაბა, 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 გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. არა, აუ, მეღადავები. ღადაო. სახლი დაგვიწვა ამ ლავამ. გთხოვ! გთხოვ! გადავებით. ეს ლავის ფერმა სხვაგან უნდა გადავიტანო. აუ, მე გადავებით რა. ჩემი კაი. ამ ლავას ავიღებ ეხა და დროებით ჩავასხავ აქ. ამას კიდე მოვანგრევ მერე. მაგრამ ჯერ ჩემი მეზიზღება, მეზიზღება, მეზიზღება. მეორე სახლში დამიტოვია. ეს რა არის? აი ამას შემდეგ ეპიზოდში მოსწორებულს დაგახვედრებთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი მოდი ახლა შევაჯვაროთ ორი ცალი ძროხა. მოდი, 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 მოდი. კაი, ეხლა წავიდეთ და ფერმა წამოვკრიფოთ. გაზრდილა. გაზრდილა რაღაცეა. რევიც გაზრდილი არის მხოლოდ და მხოლოდ იმედებს გამოვკრიფო. ესე, ესე, ესა და მეტი არაფერი. აი ამ ერთად დავთესავ და ახლა კიდევ დავთესოთ ქეროთები. ქეროთები მჭირდება, იმიტომ რომ ღორების ფერმაც უნდა გავაკეთო. ახლა ნახეთ რა მინდა მე. მე მინდა რომ აი რა ხორცებიც მაქვს გადავიტანო ამაში და გამოვწვა. მაგრამ ჯერ არ გამოვწვავ, იმიტომ ჯერ მინდა ცხენი ვიპოვო. ცხენი იყოს სადღაც აქ. თეთრი ცხენი მინდა მე. აი ცხენები აქ არიან. ცხენები კი არა, ცხენი აქ არის. მოდი ახლა ვეცადოთ გავაყვაროთ. აა, სანახია სჯობს. ჯამი რა უნდა ვაჭამო ამას? ამას ვაჭამ. აუ, არ ჭამს. აბა რას ჭამს? ოპა! ხო. ჯანდაბა. მიდი რა. შეგიყვარდე, მიდი. მიდი რა. შეგიყვარდე. ჯანდაბა, არა. ხო და ამეებს მოვტეხავ ეხა. ვაკეთებ ამებს და ვაჭამე. წავიდა, ჭამე, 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 ჭამე. აღარ უნდა. აი, ეხა დამისვენ. ოპა, ეგრევე. კაია, ცხენი ყავს. ხალხო ცხენი ყავს. ვაიმე, ჯამბუსტია აქ. ჯანდაბა. გამიშვით. ოპა, ჯამბუსტი აქ. რაც კაი არის. კაი, ეხა ეს უნდა შემოვღობო ბლოკებით. აი ესე. სანამ რამე რაღაცა იმედებს მოვიტან და რაღაცა. კაი, ჩავიდეთ ეხა და ეს იქნება ჩვენი ცხენი. დაარქვით აუცილებლად სახელი. ეწყინება, იცოდეთ თუ არ დაარქმევთ. კაი, მოდი ცხენები ხო არ შევაჯვარო, ბარემ მაგასა ვფიქრობ. მაგრამ როგორ მოვიყვანო ეხა ის ვინმე ცხენი? ამიტომაც დღევანდელ ეპიზოდში მაგას არ ვიზავთ და შემდეგ ეპიზოდში უკვე გვექნება ისეთი ეპიზოდი, სადაც გავაკეთებთ ფარმებს, ასევე მოვიყვანთ ღორებს, იქეთა ტერიტორიას მოვასუფთავებთ, იმებს ორთას დავტოვებთ და აი მაქვს გეგმაში ესეთი რამე რა, რომ აქეთა ტერიტორია სულ მოვასუფთავო, ასე აქეთა ავამაღლო, სწორ ტერიტორია რო გამოვიდეს და ერთმანეთზე მივაბა ესე ფერმები რა. მინდა რომ მქონდეს ცხვრების ფერმა, ასევე მინდა რომ მქონდეს ღორების ფერმა და ქათმის ფერმა არ მინდა, იმიტომ რომ მაინც არაფერს არ გვაძლევს, ხო ვიცი, მეტი არაფერი. ბუმბული რაში უნდა გამოიყენო? ანუ რაში უნდა დაგჭირდეს ბუმბული, ეგ აღარ ვიცი, მაგრამ მე არ გავაკეთებ ცხვრების მეთქი ქათმების ფერმას. კაი, ეს ხო არ გავაკეთო და ჩემ ფარს რამე ხო არ დავახატო. კაი, მოდი დავახატოთ რა. წითლად მინდა რომ დავაწერო subscribe, მაგრამ ვერ დავაწერე. კაი, ცხვრები მჭირდება. წავედით მოვიყვანოთ ცხვრები. ცხვრები სად იქნებიან თუ არა? არსად. ჯანაო, სად უნდა იყვნენ ეხლა? ოპა. ეს მომეცი, ბრატ. ესეც მომეცი, ესეც მომეცი და ესეც მომეცი. ქეროთებსაც მოხბარავ შენ. შენ მაინც ულევი გაქვს. კაი, ეხლა შევუკეთოთ თავისი ფერმა, მაგრამ არ მაქვს. ხო. კაი, აღარ შევუკეთებ. არა, შევუკეთებ. რატომ აცადო? აი ესე. ესე. ამას გადავაგდებ. ამას ესე გავაკეთებ და ეგ არის. ხო გვაქვს. კაი, ახლა დროა რომ შევაკეთოთ ეს ფერმა. ასევე მინდა რომ გავაკეთო ეგ ჩემი სახლი, ოღონდ გავაკეთო მიწის ქვეშ და ეგ სახლი შეიძლება სრულიად დავშალო, ან დავტოვო ისე რა. მაგრამ რაღაცები დამჭირდება, ამიტომაც მაგ სახლის დაშლა მომიწევს. ოღონდ ეგ დღევანდელ ეპიზოდში, რა თქმა უნდა, არა. ჯერ კარგა ხანი უნდა ვიცხოვრო მაგ სახლში და მე სახლს გავაკეთებ სადღაც ამ ტერიტორიაზე რა. აი ამას მოვასუფთავებ და მაგეთ გავაკეთებ. მოკლედ ძალიან ბევრი გეგმა მაქვს რა და ვერ ავხსნი ახლა დღევანდელ ეპიზოდში ყველაფერს, ამიტომაც თანდათან რო გავაკეთებ, მაშინაც ავხსნი. კარგი. მოკლედ ეს ჩვენი სახლი დაგვეწვა სამწუხაროდ. და დღევანდელი ეპიზოდი ცოტა პატარა იყო, მაგრამ სახლი დაგვეწვა, ცოტა ნეზერში ვითრეიდეთ და რაღაცა. დღევანდელი ეპიზოდი ცოტა სულელობა იყო, მაგრამ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ჩვენ კიდე შევხვდებით შემვხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.